Argit, dres ცოტა უცნაური ლექცია იქნება და საერთოდ ეს ორი ლექცია თემატურად დაფარავს იმას, რაც ვიდეო მასალის კურსში არის ატვირთული. Ოღონდ გამოხმაურებების მიხედვით ვიდეო მასალის კურსი იყო ცოტა გართულებული, ძალიან ცუდად გაიგო ხალხმა. Ну, უბრალოდ ძალიან ცუდად არა. Ყველაზე რთული ლექციები ახლა იქნება, ის მეშვიდე ლექცია ბირთვულ ფიზიკას, რაც შეეხება. Meșude mea epsa, tu mai meșude ari, cum am gândit. Amitom minda dubli rebulat mokwe, ise rogoz albat armomi olie. Tu sunt zirita dva sala și mai arat zirita de video cursi video e bișe gizia ta igot rogoz gegma, antuat mokle conspecti. Da imediat ufru ca să gebichneva, mașin de grad trebuie să aurept. Dres unda vilaparako. Im sakitkhebze, romlebits albat ksmeniat virtuali fizika albat gagigiat mains, mara sheileba ar gaxsot skolis kursidan ar iseti bevri ragats ar daideka tavshi, amiton akhle konspekturat vetsebit gaviarot. Ra ari qualaze mishnovani am natsilebshi gasagebat tvat. Pirlori risgan shedgeba atomebi gvaxsaws. Ki badno. Molekulebi es aris atomis shemadgenali natsilebi ki ara, atomebi ertiandebian molekulebshi. Anu molekula patara aris tavis tavat, magram atomi aris is risgan shedgeba molekula. Kholo atomi shedgeba protonebisgan, neutronebisgan, elektronebisgan. Kho dres vetsdebit gavigot maitsa des ekrani tsoda shetsola. Neclebați, ara, tătri ara. Mah, veram. Ok, tătri da păgavi câte. Tu gaxsot is optikis lekcia, romelits gaviaret chota mogvianebit da tsesit akhalinda ipos. Ik gavdiot iset khalsatsqobs, rogorits aris teleskopi. Gaxsot ek tu isera. Gaxsos? Ha? Ha. Modi chota akhitken ro shevikribot, es raga zan gashdat, chota it sentraluri ugnisken da erti panjera gamoaxe, an ukanan. Mă duc și în ziua de mâine. Ok, ok. Gai. Ideea este că, ce întâi niște lovanie, gavigot riti va cu debit atomeps. Tu ai niaz, riti va cu debit atomeps. Microscopit, vera. Pasohiari, vera. Microscopit, ce e maximum micrometri sigzis ragațas.
Micrometri, ესე იგი სანტიმეტრის მე მილიონედი ან მილიმეტრის ერთი მილიმეტრი არის 0.1 მეტრი ან როგორც წერენ ხოლმე ერთი მიკრომეტრი არის 10-6 მეტრი. ესე იგი სინამდვილეში არის 0.001 მილიმეტრი. ამაზე უფრო პატარა რაღაცას ვერ დააკვირდები. მაინც და მაინც კარგად მიკროსკოპით. ამიტომ შეიძლება შეგიმჩნევიათ, რომ უჯრედს აკვირდებიან როგორ არის მოწყობილი. რაღაც სურათებსაც ხედავთ, ვიდეოებსაც უყურებთ. მაგრამ აი იმის შიგნით რაღაცნაირად ბირთვის სურათებს როცა გაჩვენებენ ან იმ ნაწილების, რომლისგან შედგება უჯრედი, გადადიან ხოლმე ნახატებზე. იმიტომ რომ იქ შეიძლება კარგად დალანდო როგორი არის სტრუქტურა, სხვანაირად ნახო, ელექტრონული მიკროსკოპით ნახო, მაგრამ არა ოპტიკური. თვალი არ არის ადაპტირებული იმ სიხშირეებზე, უბრალოდ თვალი იმ სიხშირეებზე მუშაობს. ამ სიხშირეების სინათლე რო დაასხივო რაღაცას, უბრალოდ აღმოაჩენ შემდეგ რამეს, რადგან სინათლე არის ტალღა. აქ თუ დახდება რაღაცა ძალიან პატარა, ამას ეს ტალღა ვერ შეამჩნევს. თუ დახდება საკმარისად დიდი, მაშინ ეს ტალღა აირეკნება და წამოვა თვალში. მაგრამ პრობლემა ის არის, რომ ეს საკმარისად დიდი არის უჯრედის ზომის რაღაცა. ამაზე უფრო პატარები მაინც და მაინც კარგად თვალით არ დაიკვირება. თუ გვინდა დავაკვირდეთ ატომს, ლაპარაკი არის 10-10 მეტრზე. ლაპარაკია რაღაცაზე, რაც 10000 ჯერ უფრო პატარა არის, ვიდრე აი ეს. ანუ პრინციპში მაინც და მაინც არ მესმის, რითი უნდა დავაკვირდე ესეთ ობიექტს, ხო? და თქვენი აზრით რითი აკვირდებია? სინამდვილეში ეხლა რაღაცნაირად უკეთესად ვლანდავ თქვათ ელექტრომიკროსკოპებით, მაგრამ სანამ აქამდე მივიზოდით, მაინც და მაინც პირდაპირი დაკვირვების ესეთი საშუალება არ აქვს. სინამდვილეში არ არის არავითარი მეთოდი, რომელიც დაგანახეს პირდაპირ როგორი არის ატომი. შემდეგ დადგა რაღაცა ექსპერიმენტი და მოიფიქრო, უბრალოდ მოიფიქრო არა, ისეთ პირობებში ჩააყენო ატომი, რომ თქვათ, უხეშად რომ თქვათ, თუ მგვალია გავიდეს წრიულ ხვრელში, თუ ოთხკუთხაა გავიდეს ოთხკუთხა ხვრელში და მაგით მივხვდა. მთლად ეგრე ხვრელებში რა თქმა უნდა არატარებენ, მაგრამ იმას გავს მიახლოებით, ჯიბეში რამდენი ფული გიდებს, როგორ უნდა დაადგინო. თუ არ გახსოვს. ფული. როგორ? უნდა ამოიღო, ხო, ხო, ხო. უნდა ჯიბეები ამოადრიალო, დადო, ყველაფერი და ჯიბეებში გაიქ დათვალო. ეს არ ნიშნავს, რომ შენ დაინახე რამდენი ფული გაქვს ჯიბეებში. ანუ ატომებსაც ესე ვერ დააკვირდები, მაგრამ რაღაცნაირად მიხვდები როგორ არიან მოწყობილები, თუ მოიფიქრებ როგორ რაღაცნაირად ამოალაგო. ამაზე პირველი იდეები შემთხვევით გაჩნდა. საერთოდ რადიოაქტიობა აღმოჩინეს 19 საუკუნის ბოლოსკენ და 20-ის დასაწყისში. ცნობილი ქალბატონი ეგეთი მარი კიური, თუ ისეთ მარი კიური, მე მგონი სერიალიც არის მასზე გადაღებული, ორგზის ნობელის პრემიის ლაურეატია, ერთხელ ქიმიაში, მეორედ ფიზიკაში. მარი სკლადოვსკაია კიური არის სინამდვილეში, ანუ პოლონელი წარმოშობის არის, ოღონდ ნუ გათხოვილი იყო ფრანგ მეცნიერზე და ისინი სწავლობდნენ ეგეთ უცნაურ რამეს. ფოტოფირებზე გახსოვთ, როგორ დაპარაკობდით ადრე? ფოტოფირზე რა ვთქვით, როგორ მუშაობს ფოტოფირი? სინათლე უნდა დაასხიო სინათლით. იქ რაღაც ქიმიურად არასტაბილური ნივთიერება არის, რომელიც ამ სინათლეზე იშლება. მერე ამას ბნელ ოთახში გადაიტან, სხვა რეაქტივებს დაასხავ და მიხვდები ის დარჩა რამდენი დარჩა დაუშლელი ნივთიერება, რამდენი დაშლილი, სად როგორ არის განაწილებული და იღებს სურათს. აი, სწავლობდნენ ურანის მარილებს, როცა აღმოაჩინეს, რომ რამოდენიმე ფოტოაპარატში გაფუჭებულია ფირი მთლიანად, გადაშუქებულია, ისე თითქოს გახსნილი იყო არა ლინზით, არა გადაღებისთვის, არამედ უბრალოდ რომ ამოგეღო მზეზე დაგედო და მერე უკან ჩაგედო. ამას ერთხელ დააკვირდნენ
mere zogies, mere titkos qualoferi mogvarda, mere isev da chota khanshi mivda khalkhi rom amas kavshiri aks, shemdeg ragatsastan tu am fotoaparate siakhloves aris uranis marilebi, anu urani itset kho nitiereba. Sheideba misgan gaaketo marili. Nu, ragatsnaerat, kho kimivara. Ai marilebs stavlobnen, tu gaqs laboratoriashi gvedit gidevs da am dros gidevs gvedit fotoaparati, aghmoachino pirebi gapuchebulia. Da, acidul gamundinare, halma da, e oimaze picriro, e segi urani, ashievs, ragat schievs, ai cerebax veniat, x rays, rentgen, ce mai vezi, ahit magaz rentgen nu schievs, ingresit cu at rentgen, cerebat cu an, mara x rays, cerebat cu an, nu este, ca se gebi, ahu, sa idan, ce mai vezi, amusul, o, x, ai am da sa heleba și schievs, ho, mere, ahmo, cine sunt, schoada sa schievs, ulindeba, cenușii, Curi, magazinalobda, Ramos disnitierebe, Rogor, misi, ehlavici, radiacijas, radiacijas, salobda, sinanduleși, radiacijas, englesul, atrogaši, prot, radiation, nici n-am subrat gamoschievas. Amitom, ce naviga, te situarom, ai subrat gamoschievas, tu uit, ai subrat gamoschievas, argașine, da, radiacijas, tu uit, hutebi, ratipis gamoschievas, eri sau bari. Ache schahmanul m-a dat o șestă oda, a mă ucidă, schoada schoa nutiere, baby, schoada schoa schiveps, a schieve, a se utuat. Zogi a schieves, rentgens. Zogi a schieves, rentgens, zogi a schieves, a gătit o dobu alfa națională caps, zogi beta națională caps, schideșe moi, gama națională caps, gama schievi, e scola pe ser, omul scola pe ser, ca schievi. Da, este cala periu ca și de voda radiațias. Șemde chidea moacine s-a mizgarda, nu e gătit nici anii radiațias, să ai să-și să-l răs, să-l gătit. Șemde ca moacine s-a chidea radiațe bihreba, nutiere bidan, da, am mis șest sau lișe de gat, mi-e gătit aici snoba, iruelit snoba bi, să ai tot structura ze, nutiere bi, se mi-te roa, e să ahmoșta, șemde giram, rode să-ți nutiere bas, acu de bi, tu ești ashiveps, ai ashiveps, mașinela este nitiereba, gata disfa nitiereba și. Anu, hezat tot cu tu gaps urani, tu acu de biroi zdit hans ashiveps ragațas, acum o cent sota hanșiram, ac urani zgarda, gagicita sfa elemente bi, și eleba sota tu e gagicita, sota tu ad polonium, da, se șemde, da, es rigis sacmaut parte da, tuli și eleba acum o citesc, da, mă s-a hăzit hans salubă. Echla, rog să dai ce ai am scrie pe 6 sau la. Acum, ce ne șem de girame? X scrie pe aici, rândie de scrie pe romosat, e zahian, echla. I se nidza în guanan, sinatles, tabi se cevit, obraut, sinatles, șere pe ikos titeli, șere pe ikos lugji, șere pe ikos ultraisferi, ultraisferi, ratom șere pe ikos interesebdes. În plajă tu ca hot da ginda ca i rujot. Ultraisferi schiebi ich neba. Ultraisfer schieb, ce am verhe da toalit, mare care gândesc not canit. Sacma od activuri schiebi ai, da ma zi nebeli efecti, sa mi tom cani zeda și reși unde gacerde, sa mi tom piruge bite, sa reși unde reflexi, andam sa vi mecanismi, ca așa od cani care națili, mi svisro, șignit ultraisferi ar șevides. Magram rentgeni imaze upro patarat alvis sigdisari, upro magali sigshiris, da mi tom tavis upat aghtsevs am kanshit, garujvargishvelis, zulepshit da ase shemdeg. Ubralot zvalshi chota uaresat gadis vidre rbilksovelshi da amitom suratebshi landav ragatsnaerat ro ai ak zvali iqo, ak kide iqo tvat rbilksoveli. Es rentgen sarat sheekheba alfa natsilakebs shemchines ro mat aqt mukhti dadebitsi. Beta națională, care este condatorul, opetim muhti, mara mere, acum a cine este șeire, ba, se vede, beta națională, care este romul, se sage, da, debiti muhti, mara, nu, acum a opetat, da, nu știu. Da, a este gama, acum a citat rom, este ideu pro uaresi, uaresi efecti, acum vidre X, anu, rentgenis schiveps, intra, rentgenis schivebi, mai este cerc ideea atomeptanului, iată cum e de ben, anu, rentgenis schivebi. Uite, vă rog, ultraisferi, mai. Ce-o rog, sinatle, rog, atom se geheba,
Atom ia ხიგზნება, ეს ღრუბელი ხდება არასტაბილური, მერე ეს ღრუბელი სტაბილიზდება და ამ დროს გადაასხიებს რაღაცას. Აი ესე ანოთებს მაგალითად გაცხელებისას ნივთიერება. Ანუ რო წარმოვიდგინო მაგალითად მაგ ატომი მაგ მის გარშემო ელექტრონების ღრუბელი, აი თუ ამ ატომმა ჩაყლაპა სინათლის სხივი, რაღაცა ან უბრალოდ დავაჯახე, ეს ღრუბელი ხდება ესეთი არასტაბილური. Როგორც კი დასტაბილიზდება, ამ დროს გამოაფურთხებს აი ამ სინათლეს ზედმეტ ენერგიას, ასე ვთქვათ და ყველაფერი კარგად მოხდება. Თუ ეჯახება ულტრაისფერი, მაშინ სინამდვილეში იმდენად დიდი ენერგია მოაქვს ულტრაისფერ სხივს, რომ შეიძლება მოაშთოს აი ეს ნაწილი, ანუ საერთოდ მოწყვიტოს ელექტრონი. ამიტომ არის სახიფათო ვთქვათ ჩვენთვის შიგნით ორგანიზმში რომ შეაღწიოს. Იმიტომ რომ თუ შიგნით დაგიზიანა რაღაც ატომი, ეს ატომი შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი, მაგალითად დნმ-ის ატომი. დნმ არის ერთი ატომი, უბრალოდ ძალიან გრძელი. Ატომი არა, ბოდიში, ერთი მოლეკულა. ამ ერთი მოლეკულიდან თუ ამოაგდებ ერთ ატომს და ზიანდება მთელი სტრუქტურა, შეიძლება ვეღარ აღდგეს და უნდა განადგურო მერე უჯრედი, თუ არ გინდა რომ სიმსივნე ან რაღაც უარესი მიიღო. რენტგენი აღწევს და თუ აღწევს პრინციპში ამოაგდებს სამ ელექტრონს, ამიტომ აი ძველ ნორმატივებში არ შეიძლებოდა ხშირი რენტგენის სურათების გადაღება, ეხლაც არ შეიძლება. მაგრამ აი გამა იმდენად ხისტია, რომ რენტგენად შეიძლება მოწყვიტოს ელექტრონი. მაგრამ აი გამა მაგალითად ელექტრონებს საერთოდ ვეღარ ხედავს. გამა პირდაპირ ბირთვთან ურთიერთქმედებს. პირდაპირ ბირთვში შეიძლება შეიჭრეს, ბირთვი აღაგზნოს და ბირთვი დაშალოს უკვე, ამიტომ კიდევ უფრო სახიფათო არის ვიდრე რენტგენი მაგ გაგებით. თუმცა მეორე გაგებით შეიძლება ისე გაიაროს შენში, როგორც შეამჩნიო, ეგეც არის. ამიტომ რენტგენი, გამა, სინათლე, ეს არის ერთი ბუნების უბრალოდ სხვადასხვა სიხშირის ტალღა. და ეს არის პრინციპული განსხვავება არ არის. მაგრამ ალფა და ბეტა გამოსხივებას მას აქვს თავისი რაღაცნაირი მუხტები, ესე იგი არ არის ველი, ეს უნდა იყოს მატერიის ნაწილი. და როცა დაიწყეს შესწავლა, აღმოაჩინეს, რომ თუ შეაგროვებ ალფა ნაწილაკებს რაღაცნაირად, ალფა ნაწილაკები ნელ-ნელა გარდაიქმნებიან უბრალოდ ჰელიუმში. და თუ შეაგროვებ და გაანალიზებ ბეტა ნაწილაკებს, აღმოაჩინო, ეს არის უბრალოდ ელექტრონები. ანუ წესით, თუ ალფა ნაწილაკებს და ბეტა ნაწილაკებს ერთად შეაგროვებ ერთ ჭურჭელში, თურმე ალფა ნაწილაკი, ეს არის ჰელიუმის ბირთვი, რომელსაც არ აქვს ელექტრონები, თუ დაუმატებ მას ელექტრონებს, ის გახდება ჩვეულებრივი ნეიტრალური ჰელიუმის ატომი. და როგორც კი განეიტრალდება და დაკარგავს სიჩქარეს, ალფა ნაწილაკი აღარ არის სახიფათო, ეს არის უბრალოდ ჰელიუმი, რომელსაც ზოგჯერ ის უნთქავ იმისთვის, რომ სასაცილოდ დაგიწრულდა ხმა. გიცდია? ზოგჯერ ბუშტებს მერავ, იმიტომ რომ ხიარულია, მაგრამ ჰელიუმის ყველაზე კარგი მადნები აღმოჩნდა იქ, სადაც თქვა გაქვს მთიანი მთის მასივი, რომელშიც არის გამოქვაბულები, ესეთი ღია არა, აი ჩაკეტილი. შიგნით გაქვს ბევრი რადიაქტიური დაშლა, ეს ალფა ნაწილაკები გროვდებიან და ნელ-ნელა გროვდება ჰელიუმი. მთელი ჰელიუმი, რომელიც გვაქვს დაგროვილი, სავარაუდოდ არის ფიზიკური დაშლებით მოპოვებული ჰელიუმია, ეს დაგროვილი ჰელიუმი, იმიტომ რომ ჰელიუმი ზოგადად როგორც კი გამოვა ატმოსფეროში, ზემოთ ადის, უფრო მსუბუქია და მერე გადის კოსმოსშიც. კარგი, ახლა ეს ზღაპრები ცოტა რომ დავა სტაბილუროთ, ანუ ჩვენ ახლაში. როგორ უნდა დაინახო ნაწილაკის მუხტი? ისე შეკითხო. აი როგორ და ანუ როგორ უნდა გავიგო რომ ნაწილაკი არის დამუხტული? არა. არ ჩვენ შეიძლება ნაწილ ტყუია დამუხტულია? არა. ანუ ყველაფერი დამუხტულია, ყველაფერი ანუ თქვათ ესე არა, ანუ შენ შეგიძლია, ჩვენ ესე გვესმის, რომ იზოლირებულად შეიძლება განიხილოს მოძრაობის ლოგიკა, სამყაროში როგორ არის მოწყობილი და ეს არის მექანიკა, რასაც აკეთებს. მექანიკა სწავლობს, აი კინემატიკა, დინამიკა, აი ეს ყველაფერი სტატიკა, ეს სწავლობს როგორ მოძრაობენ ობიექტები, იმისგან დამოუკიდებლად მუხტები აქვს თუ არა. მუხტებს როცა ამატებავ სისტემაში,
როგორც წესი, უბრალოდ ძალები რო დათვალო წესიერად, უფრო კარგად, უფრო დისიუსტით. Უფრო მაღალ დონეზე თუ ახალ მაშინ ელექტროდინამიკა უნდა შექმნა, რომელიც უკვე მუხტებს მოძრაობაში განიხილავს და ასე შემდეგ. მაგრამ პირველი იდეები, როგორ გაჩნდა საერთოდ მუხტი, როგორ გაზომეს, ანუ რა უბედურებაა მუხტი. გახსოვთ ეს ხახუნის ექსპერიმენტები რო იყო ადრე, ეს ამბობენ ყოველ შემთხვევაში. სკოლაში ესე გასწავლიან, რომ ქარვას და შალს როცა ახახუნებ, იქ შეიძლება შალზე რაღაც ნაპერწკლები დავანდო რაღაც მომენტში. თქვა, თუ კარგად დაბანილი თავი გაქვს და სინთეტიკური სვიტრი მოიხსენი, გაიხადე, შეიძლება ნაპერწკლები გაყაროს თმამ ან სვიტრმა, ხო? ეს ხახუნით აღმოაჩინეს, რომ რაღაცნაირად ნაპერწკლები თუ იყრება, გავს იმას, რომ ელვა რაღაცნაირად შეიძლება იქნება დააკავშირო, ჯერ კიდევ ეს პატარა ნაპერწკლები არ არის მთლად ელვა, მაგრამ უკვე რაღაცა ცეცხლთან ახლოს არის და უკვე ლანდაბრო რაღაც ენერგია არის. და ხალხმა დაიწყო ექსპერიმენტები და საბოლოო ჯამში აღმოაჩინეს, რომ თუ მაგალითად გაქვს ესეთი შალი და ვედროს შიგნიდან გადაუსვი, ოღონდ რკინის ვედრო უნდა იყოს, არა ემალირებული, მაშინ ეს ვედრო იწყებს ამ მუხტის დაგროვებას. არის ეგეთი ვან დე გრაფის მანქანა, მთელი იდეა ის იყო, რომ ესეთი დამუხტული ლენტი შედიოდა შიგნით, აქ რაღაცაზე მიადე, ახახუნებ, აქეთ ეს ლენტი ესე მოძრაობს კონვეერი, თქვათ ბობლებზე, აქეთ თქვათ არის ვიღაცა, ვინც ამას ატრიალებს, აქ კიდე არის ესეთი ჩოტკები გაკეთებული, ან ფუნჯები რკინის, რომელიც ვედროს შიგნიდან ედება აი ამ დამუხტულ ლენტს. და ნელ-ნელა შეგიძლია დააგროვო აქ რაღაც მილიონ ვოლტამდე ძაბვა, ძალიან დიდი მუხტი და მერე ნამდვილი ელვა გააკეთო. ამას ქვია ვან დე გრაფის მანქანა. საკმაოდ ისეთი შთამბეჭდავი მოწყობილობა არის. დიდი სფეროები არის, თუ სფეროებში შედის ლენტები, იცოდეთ, რომ ეს არის ვან დე გრაფის მანქანა. გამოიყურება მიახლოებით აი ესე. აი, მაგა ჩანს ბოდიში. აი, ესე გამოიყურება ვან დე გრაფის გენერატორი. აი, აქ ჩანს. ნელ-ნელა დაიწყეს შეგროვება მუხტების, სწავლა რა შვებიან ეს მუხტები, როდესაც ურთიერთქმედებენ და აღმოაჩინეს ეგეთი საინტერესო რამე, რომ შეგიძლია დააგროვო ესენი ვედროში, შეგიძლია რაღაც უფრო დიდხანს დააგროვო, ამას ქვია ლეიდენის ქილა, შერლოკ ჰოლმსის ფილმი გინახავთ, ანუ შეფასოთ შერლოკ ჰოლმზე ფილმი გაი რიჩის. რობერტ დაუნი დარბის მანდ, როგორც შერლოკ ჰოლმსი. და მანდ ერთ-ერთ მომენტში არის ესეთი რაღაც აპარატია, რომელზეც ის მუხტავს რაღაცას და მერე ურტყავს დენს ვიღაც მას ბოროტ მოქმედს. აი ის რაც იქ ჩანს, ეს არის აი ცნობილი ლეიდენის ქილა. ლეიდენში გამოიგონეს, შუშაში ჩადეს ეს ვედრო, რაღაცა დახვეწეს და შეძლეს ეს დიდი მუხტების დაგროვება შედარებით. იდეა არის ის, რომ შენ ამ მუხტებს როცა აგროვებ, მე შეგიძლია უყურო რას როგორ იქცევიან და აღმოაჩინო, რომ მუხტები არის ორი ტიპის მარტო. დადებითი და უარყოფითი. რატომ როგორ შეგიძლია დაადგინო, რომ მართლა დადებითი და უარყოფითი მუხტებია? ხო, აი, თითქმის. სორი, პასუხი იქნებოდა რამე რო იყოს სორი. არა. სამწუხაროდ არა. სინამდვილეში ორი რაღაცა გამოვტორა. ანუ პირველი შეკითხვა, რომელიც უნდა დამისვათ, როცა გეუბნებით, რომ ხახუნით იმუხტება სხეული. რა უნდა დამისვათ? რატომ შეიძლება? მაგრამ კიდე, აი როგორ შეიძლება მეტი ინფორმაცია დავაგროვო? რისი ხახუნით? რამდენი სხეული? და როცა, ანუ სხვადასხვა სხეული, მაგალითად შალი და ქარვა ვთქვი. ლითონი და რა ვიცი, აბრეშუმი იმუხტება?
შეიძლება კი, შეიძლება არა, ანუ სინამდვილეში ძალიან ბევრი სხეული, ერთნაირი ნივთიერებები არ იმუხტება, თქვა შუშას და თუ ვახახუნებ, მაინც დიდ მუხტს ვერ გავაკეთებ, მაგრამ სხვადასხვა ნივთიერებები თუ ვახახუნე, ცოტა მუხტს ვაგროვებ. Არის სპეციალური კოეფიციენტები, რომლებიც გეუბნებიან, რამდენ მუხტს აგროვებენ. Აღმოჩნდა, რომ ყველა წყვილი ნივთიერებების რო აიღო, აი თქვა რა ვიცი, შენი კანი და კურდკა, ვიცი, მერხი და თქვა პერანგი, ანუ ყველაფერი რო ერთმანეთზე ახახუნო, რაღაცნაირად პატარა ის ჩდება მუხტი მათ შორის. შეიძლება სწრაფად ნეიტრალდება მერე ატმოსფეროსთან. Მაგრამ ხო. შემდეგი შეკითხვა რა შეგიძლია და მისოთ. Ei, cărți ce gătești, magram, ce te scoți ce gătești, mă rog, dacă să-ți gătești. Ara, ce înțeleg, dar tu nu, u proprincipul ce gătești. U proprincipul ce gătești, dar ce e bai, o să vă? Ce ni-a zis? Rostat cu ira ori nițiere, ba, ha, honi, dai muhta. Tu ata breșumi de carva, dai muhta, da, plastic, da, sintetica, dai muhta. Ორივე წყვილი იმუხტება, რაღაცნაირად წყვილზე ორივეზე ჩდება მუხტი. რომელი მეტად დაიმუხტა, ან საერთოდ იქნებ სხვადასხვა მუხტით იმუხტება ყველა. იქნებ ყველას დამოუკიდებელი თვისებაა ეგ. იქნებ აბრეშუმის და ქარვის ხახუნით ერთი მუხტი რო გროვდება, მერე ორ სხვა ნივთიერებას ხახუნებ და იქ კიდე სხვა მუხტი გროვდება. იქნებ აქ არის თქვათ ერთი მუხტი, აქ ორი მუხტია, სამი მუხტია, ოთხი მუხტი და ესე უსასრულო რაოდენობა სხვადასხვა დამუხტვების არის. როგორ უნდა შევამოწმო ეგ? Სწორია, უნდა დაიწყო შეგროვება. თქვათ, იტყვი ეგეთ რაღაცას, რომ მოდი ვეცდები ვედროში შევაგროვო ეს ორი მუხტი. Და პირველი, რასაც აღმოაჩენ, თუ აიღებ ამ ქარვას და აბრეშუმს, შეაგროვე ცალკე ეს ვედროში აბრეშუმზე დაგროვილი მუხტი, შეგიძლია შეაგროვა. ცალკე ქარვაზე დაგროვილი მუხტი შეგიძლია შეაგროვა. თუ იწყებ ცდელობას, რომ შეაგროვო ისინი ერთად ერთ ვედროში, მუხტი არ აქვს თითქოს. თითქოს ნეიტრალდება. ამიტომ მოიფიქრეს ეს პლუსი და მინუსი, რომ მუხტი თითქოს ნეიტრალდება. ანუ გაქვს და მერე ზუსტად ბათილდება. ამიტომ სხვა ნივთიერებებს როც წამოიღებ, თქვათ აქ აბრეშუმი წავუსვი, იღებ სხვა ნივთიერებას, წავუსვი აქ შიგნიდან ამ ვედროს. Სხვა მუხტი, ნახე, თუ დაემატა, ესე იგი იგივე სახელა მუხტი არის, იგივე პლუსია, ვთქვათ. ან ხო, და თუ ვთქვათ მეორე წავუსვი და იქ მუხტი დასუსტდა, ესე იგი არა, ესე იგი საპირისპირო მუხტი არის და ესე აღმოჩენს, რომ არის მარტო ორი ტიპის მუხტი. დადებითი და უარყოფითი. აი ესეთი ბევრი ექსპერიმენტით. როგორ შეიძლება დაინახო ვედრო დამუხტული გაქვს თუ არა? ეხლა კარგად თქვი ეს, რომ ვედრო დამუხტულია, მაგრამ აი როგორ, რანაირად? აი ეს არის ნამოკი, როგორ? პრინციპში კი, მათ არის ხარ. უბრალოდ არ არის აუცილებელი თმები გაშალო. არის ეგეთი მოწყობილობა, ქვია მას. მოდითება უფრო კარგი ის იყოს. Ну, ай, ყველაზე პრიმიტიულ ვარიანტში ფურცლებია. როდესაც ხო, დაადებ მუხტს, ეს ფურცლები იშლება. Თუ დააკვირდები, ვთქვათ, გაიშალა ეს ფურცლები, ცოტა ხანში დააკვირდები, რომ ეს ფურცლები ნელ-ნელა დავარდებიან და აქედან ასკვნი, რომ სავარაუდოდ აი ის როგორ სინესტე არის ჰაერში, ის რაღაცნაირად მაინც მტვერი მოძრაობს, ედება ამ ელექტროსკოპს და ასე შემდეგ, მუხტი ნელ-ნელა ჟონავს ამ ელექტროსკოპიდან, რაც არ უნდა კარგად შეფუთო. Майн саболо джабше ეს მუხტი გაიქცევა, მაგრამ შეიძლება უფრო მეცნიერული რაღაცა აწყო ეს ისრით და თქვა ყოველ ჯერზე მიხვდა თქვა მუხტი გაზომოკიდევა, სამას ქვია ელექტროსკოპი. და ეს აი ვედროს ქარვით რაღაცებს თამაშობ და მეგნერა საინტერესო ფიზიკის ეს ეტაპი, როდესაც შეგეძლო ვედრო აგეწყო, ელექტროსკოპი გეყიდა, ექსპერიმენტები დაგედგა, აგიწერა და გახდებოდი უნივერსიტეტში პროფესორი. Вот. Шенери эпоха იყო, მაგრამ წავიდა ის დრო სამწუხაროდ. Рафаэль. Хо, эхла. А ეს არის ის საშუალება, რითიც შეიძლება დააკვირდე
მუხტებს. Ამის შემდეგ აღმოჩნდა აი ეს კულონის ძალა, ხო იცით, ხსენიათ ალბათ. კულონმა რა შეძლო? კულონმა შეძლო გაზომოს ძალა, როდესაც დამუხტა ორი ბურთულა, მათ შორის მანძილი გაზომა, ძალა, რომელსაც ისინი ერთად ქმნებენ, ახლოს მიიტანა, დააშორა და ასე შემდეგ და შეძლო იმის იმ კანონის დადგენა ცნობილის, რომელიც გავს ნიუტონის გრავიტაციის კანონს, რომ ეს მუხტების ნამრავლი შეფარდებული მათ შორის მანძილის კვადრატის გაძლევს ძალას. ეს რისთვის ვილაპარაკე ახლა ამდენი ამ მუხტებზე თქვენი აზრით? რადიაციაზე ყვებოდი, ხო? რაღაცნაირად თქვი ალფა და ბეტა ნაწილაკებზე. თუ რადიაციას ვერ ხედავ თვალით, მაგრამ გავიგე, რომ ის რაღაცნაირად მოქმედებს ფირზე, აი ფოტო ფირზე, რომელზეც ვილაპარაკე დასაწყისში. როგორ შემიძლია შევისწავლო ამ რადიაციული სხივების თვისებები? აი ახლა ელექტროობა რაღაცნაირად უნდა ჩავთვლო, მაგრამ ყველა ხوار ვილაპარაკებდი. შეიძლება კი ვილაპარაკებდი, ისე პროფესორი და მეტიც არის მოსაუბრები, მაგრამ დანაერად მუხტების ფირის საშუალებით და თქვა სხვადასხვა მუხტის საშუალებით როგორ უნდა დავადგინო თვისებები ჩემი რადიაციული სხივების, ა? გავს, მაგრამ სენზორში არა, სენზორში ფირის ნელ-ნელა დაიწყეს ეგეთი რაღაცის გაკეთება, ფირისგან დაიწყეს გაკეთება ეკრანების. აღმოჩნდა, რომ თქვა შეიძლება ესე შეფუთო კარგად, რომ სინათლემ არ დააზიანოს და აი თუ შეაღწევს შიგნით ეს ბირთული რაღაცნაირი ურთიერთქმედება, მაშინ ან ეს სპეციალური გამჭოლი სხივები, რომლებსაც ასხიებს რადიაქტიური ნივთიერება, მაშინ მასზე შეიძლება დააკვირდე რაღაცას. ოღონდ ნახე, ეხლა აქ უბრალოდ რომ დავდო ეს რაღაცნაირად ურონის მარილი, ხო? თქვა, რატომღაც დავაგროვე 238 იზოტოპი ურანის, ეს ფირი შეიღებება თანაბრად, თანაბრად გადაშუქდება. მაგრამ თუ აქ დავახვედრებ თურმე მძიმეა ესეთ ბარიერებს, როგორც წესი ეს არის ტყვიის კონტენერები, ანუ ტყვიის რაღაც შეიძლება ფირფიტები ზოგჯერ, ან ბლოკები, ესე დებ უბრალოდ და ამ ტყვიაში ვერ აღწევს ეს სხივი მაინც და ამაგაც შორის გადის. და ამიტომ აი აქ მიიღებ აი ესეთ შეღებილ ზოლს, რომ აი აქ დაეცა ეს შენი სხივები და სხვაგან ვერ გავიდა. ეხლა მუხტით როგორ შეიძლება გავფილტრო რაღაცეები? რაში შეიძლება დამეხმაროს მუხტი იმისთვის, რომ ეს სურათი დავინახო კიდევ ერთხელ, აი მაქს ურანი, საერთოდ უფრო უსაფრთხოდ თუ მინდა მოვიქცე, მაშინ აი ესე ვათავსებ აი ამას ყველაფერს კონტეინერში. ვიცი, რომ მაშინ მარტო ნახრეტიდან გამოდის რადიაცია რაღაცნაირად, აი ესე. აქ მაქვს ეკრანი და ეკრანზე წესის უნდა დავაკვირდე ლაქას, ხო? ხო თუ არა, ანუ რომ აქამდე თუ მომყვებით, აი შენ მაგალით როგორ ფიქრობ? ხო თუ არა? რაღაცე ავტომატით, ნუ ფანარი რომ დააშუქო რაღაცას, ფანარს თუ ასხიებ, თუ ფურცელს დაახვედრებ, რომელსაც გახვრიტავ, მარტო პატარა წეტოს მიიღებ ეკრანზე, ხო? წესით ეგრე. ეხლა მუხტები როგორ გავფილტრო? როგორ? აბა მითხარი იგივე პრინციპით. ხო, მაგრამ როგორ უნდა გავიგო იქ უარყოფითი მუხტი გადის, დადებითი მუხტი გადის? აჰა. ან ინდიკატორი რო დაახვედრო, პრობლემა ისა ისე პატარა მუხტებია. ძალიან პატარა მუხტებია, მაგრამ აი აქ თუ დაახვედრებ, ნახე, დადებითად დამუხტულ ბურთს, ნუ სენდვიჩში ფირფიტას, და აქ ეთქვა უარყოფითად დამუხტულ ფირფიტას. მაშინ შენია ეს ზოლი, რომელიც მოდის, შეიძლება გაიხლიჩოს სამად. აქ რა ტიპის მუხტებს დააგროვებ?
მაღლა ორკოფიტებს აქ დარჩება ნეიტრალურები. Და გამოგივა რომ აქეთკენ წამოვა ალფა ნაწილაკები, სხვა აქეთკენ წამოვა ბეტა ნაწილაკები თუ გაქვს. აი ესე მუხტის საშუალებით შეგიძლია გახლიჩო ბირთვი და აწი ვერ ხედავ. Mara იცი, რომ აი აქ თუ დაეცა რაღაცა ეს იყო ალფა ნაწილაკი, აქ თუ დაეცა არის ეს ბეტა ნაწილაკი, აქ თუ დაეცა არის გამა. Შეგიძლია რაღაცნაირად უფრო ესეთი ფაქიზი სისტემა გააკეთო. Სიჩქარეებიც რო გაზომობარენ. ენერგიას აქედან ჯერ არიღებენ. აქ ჯერ შორია მანამდე. ხო, მეცადე რომ ესათი. გინდათ ხოლმე წუთი დასვენება? Კარგი, აქედან ჯერ ენერგიას ესე იგი არ ვიღებთ, მაგრამ აი ესე რაღაცნაირად გახლიჩო ვისწავლე. ეხლა შეგიძლია მიხვდე, როგორ დავინახო დადებითი, ანუ ორყოფითი და მიხვდე, რომ ესეთი. ანუ სინამდვილეში შეიძლება საკეთებენ, თუ მინდა ძალიან კარგი ალფა წყარო მივიღო, თქვა, ხო? ალფა ნაწილაკების წყარო, აი მინდა, რომ ჩემ გამოცდილებაში მარტო ალფა ნაწილაკები მოძრაობდნენ. რა უნდა გავაკეთო? Minda dauga eksperimenti, romsic viqedeb marto alfa natsilakebs. Aba. Ai vitsi ro ragats idea slanda, mabo mitkhari. Kho, an shen mitkhari. Ai khla, minda dauga eksperimenti, romsic marto alfa natsilakebs gamoviqedeb am nakhazidan. Eseni aga minda? Ai, ești cu emotra ta. Aha. Ai, ești unde ai fost oricum pe tine, ce rog? Ești? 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 Სინამდვილეში რა შეგიძლია გააკეთო, რაც უნდა გააკეთო. ეს ეკრანი საერთოდ მოაშორო. უკვე ხო იცი რა არის. შეცვალო ტვით და აი აქ გაუკეთო პატარა ღრეჩო. აი აქ და გააკეთო არხი, გამოსასვლელი ალფანაწლაკები და მაშინ გეცდება რომ აი აქ გაიარეს მარტო ალფანაწლაკებმა. დაანჩენები დაეჯახა კედლებს. აი ესე შეგიძლია მიმართო. და საერთოდ გაფილტრების სისტემა ეგრე მუშაობს ძალიან ხშირად. რაღაცა მიმართავს სხვადასხვა მხარეს ნაწილაკებს და აი იცი რომ ამ მიმართულებით წავიდოდნენ ისეთები როგორც შენ გინდა და მე ამათ იყენებ ექსპერიმენტში თქვა. კარგით, ეხლა უნდა მივიდეთ ესეთ იდეამდე, როგორც არის რეზერფორდის ცდა. რეზერფორდის ცდა, ეს არის აი პირველი ცდა, რომელსაც ახლა აღწერ, რომელმაც შეცვალა წარმოდგენა ატომებზე, იმიტომ რომ ატომებზე იცით ალბათ ბერძნებიც ბერძნებსაც ჰქონდათ რაღაც იდეები. ბერძნებზეც ამბობდნენ, რომ მატერია უნდა შედგებოდეს უმცირესი ნაწილაკებისგან, განუყოფელი ნაწილაკისგან, რაღაც ბლოკებისგან, რომლებიც არის მე აწყობილი. საერთოდ რატომ შეიძლება მოგივიდეს ეგეთი იდეა თქვენი აზრით? Ატომ უნდა მოგივიდეს იდეა, რომ აი ეს მერხი, რომელიც არის მყარი აშკარად, შედგება პატარა ნაწილაკებისგან. მაგალითად. ხო. Შეიძლება მასაც ფიქრობდნენ, მაგრამ უფრო მყარი არგუმენტებიც ჰქონდათ. მაგალითად, პირველი პრობლემა, რომელიც გექნება, რომ ახსნა, თქვათ, არ არის ნაწილაკებისგან შედგენილი. თქვათ, ეს არის რაღაც ერთგვაროვანი სტრუქტურა. თქვათ, სითხე წვეთებზეც გაყავი, მაგრამ შეერთე წვეთები და შეერთა ერთიან რაღაც სტრუქტურაში. ეხლა გატეხილი ნივთი, ეს ადვილად არ ხდება, მაგრამ თუ გაადნობ, შეერთდება. რა დაიწყება ხო, მაგრამ მათ ეგეთი შეკითხვა დასდეს, რომ ჰაერი როგორი არის ესეთი? აი როგორ ციტხე ესეთი თუ რაღაც სხვათვისების მატარებელი? და შეკითხვა რომელიც უნდა დასვა, ქარის გარეშე როცა მოქვთ ახლა ახარ არის ქარი.
Ai ikro davdo ragatsa saçmeli gemrieli. Ak suns vigznob. Difuziaze davo. Anu isro suni vtseldeba, senoveshi berznebistvis iqo sakmarisi, imisvis ro miuqtariqnen ro haerši, rogo sheleba ikidan suni movides akamde. Imas unda moçqdes da ragatsa unda gadmoitanos. Tu kari ar khonda. Ram unda gadmoitanos. Da mașină, tu e gata să o so, hai, și ești gata, țire națul la Kebiskan, romul este modra obenda, e gata, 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 Dipozitia rebla, tu vezi. Eti variante, a ce ag doar tuat? Melanie, tu gândești că asta sunt hașira unde acta? Mere? Aurio e tvaneci. Ho? Trasit. Ma ce gândești ara aurio e tvaneci? Ce gândești ce ag doar Melanie? Alși? Chiar cu ideea oricui irit, da prunde oricui da și tanabra ce rebili e cneva. Ragat să mai dai gvari, ho. Ubrau tu unde gau cu tehla, arit nici cereva, vreau unde bi cigle cheva, magazia absa ubrau. Ho, isen i arit sneba de magiton, ho. Mara a isra cih sneba, mure bi trasat, da, ca se ho. Is tavi stava dat ga ih sneba ragat perioci. Arare la parake șakar zero, mai timp de inceau care ruber ga ho. Mara a isot ceau care, sot ga ih sneba, ubrau dithas unde vreau to. Da, zog gel, mezare pe dithas. Lodini da, mi tom vure strapat. E sari bezdebe, am ișem de principiul și ideea ar fi să arăți idee bine, pe zi nebți condat idee bine, are scheul de trevadi rogul ca scode bai, tu ai zis că trevadi sa tome bi ar zburtule bi, are scheul sa ar bloc ebi, am uit un bloc ebi sert mai zel dat gau da i se nica de pe mai tu ai zis că bila ne biag da i se ce de bian, da burtule bi tut și agrau, i se nia rogul si tre mie din bian. Dacă ți-ai sapanti, sapanti rociacaro. Ragața și sapanti țirare. Gisi? Ok? Anu este burtulebi, tu ești, romasat srolis drosoi, ca nimeni. Ho. A este burtulebi, ro, ceag, do dac, do șoridan, moge ce neba, ii sevian sitre savit. O, șoridan, a hlutan hedau ro burtebi. Am uitat mai este ipicesu, abot sitre, cegeti burtulebi, iar unul bisu braut, etvan e zever moe, ci de da magitomaris, toate, trevadi este, pari. Mere Descartes drosa si dia, ca si aicvala, da tarmoidine su kaučebi akt. Ehla vicit, ro nacida kebs ara kaučebi, mara akt velebi, elektruli velebi sustat, urtiatkmedeben ertmanetan da ecepebian zgarkveul pirobebshi. Magram ai rogori aris atomi. Amaze pasuhi gasca marto Rezerfordis stam, romelsats ehla vecitebi avcero. Da vecitebi avcero logika, romelsats es tsda chatarda. Rezerfordma gamoiqena ori ram, anu ori ram ra, anu Pirveli rasi tkhonda Rezerfords, tkhonda alfa natsilakebis kargi tsqaro. Dadebitebis. Dadebitebis. Dadebitebis icoda rasa mdzime birtvebi da icoda shemdegi rame ivarauda, radganats alfa natsilaki gamodis atomidan, zogadat atomi ari neutraluri, rotsa vakhakhuneb ragatsanat imuxteba, ra ari logikuri ro vivaraudot. Nu es Rezerfordva ara, mara ik metsnierebma etapobrivat aekhamde mividen. Ra არის ლოგიკური რომ ვივარაუდო რატომ მოხდება ნივთიერება. Იმიტომ რომ სინათლეში ატომი შედგება მუხტებისგან. Უბრალოდ ატომი სტაბილურ მდგომარეობაში არის დაბალანსებული ამ მუხტებით, განეტრალებული. Შენ როცა ახახუნებს სხვადასხვა ნივთიერებებს ერთმანეთს, შენ ამ სტაბილურობას არ ღებს და ზოგს წყვეტ ამ რაღაც ნაწილაკებს, სხვა ელექტრონებს. Da am dros, gadadis, este electronul, este schwanit, este rebaze, ratum gadadis, salket, tuli sa githe, mara gadadis, am uitat, este ceva, da muhtuli, ik haris, cearbi muhti. Nenul, da este muhti, trei pisan gadad, kilevisan dipuzi, sa șorebi, gadmova ukan, da gani, rale, sam atoms. Laparak, ja imaze, șemizia tuara, muhte, rogorari, ganci, le bude atom, șies muhti. Cent și max muhti, tanabrat, max, ganci, le bude. Rezeportit dros, magaitat, it trebuie voda, Thomsoni e coegeti metzniari, dar m-am tăcut coegeti ideea ivaraul daro. La dinainte, rogut să-i muhte biroța, i muhte baragața, electrone bizgada din eba, ahteba, electronii cu ea cum o cine s-o aripatara națelaki, am uitat ideea e coegeti.
Atomi არის აი ესეთი კექსი. Დადებითად ამოხტული კექსი, რომელშიც უარყოფითი მუხტები ეს ქიშმიშებად არის განაწილებული. Ძველ წიგში კიდე იყო პოპულარული მაგის თქმა, რომ ქიშმიშიანი კექსის მოდელი. Ატომი გაქვს აი ესეთი რაღაცა, ესე იგი, როცა ახახუნებ, ერთმანეთს ეს ქიშმიში ცვივა. Ამ ატომს და აი ეს არის მუხტი, რომელიც თუ მოასწარი შეაგროვებ, თუ ვერ მოასწარი ისევ განეტრალდება. Თუ შეაგროვე რაღაც პერიოდი დააგროვებ, მერე ისევ განეტრალდება. Რეზეფორმა თქვა, მოდი გადავამოწმებ. Მოდი ავიღებ და გამოვიყენებ ამ ჩემ ალფა წყაროს, კონტენერში ჩადებულ ურანს, აქედან გამოდის ალფა ნაწილაკები, ისინი დავუშენ მას ატომებს და ვნახავ რა მოხდება. Ძალიან ისეთი უცნაური ამოცანა არის, ამას ქვია გაფანტვის ამოცანა ფიზიკაში. Იმედია ვიდეოებს კი არ და აუდიოს ვიწერ, კი ვიწერ. Ამას ქვია გაფანტვის ამოცანა და ჯერთი როგორ უნდა დაუშინო ატომს, როგორ უნდა გაარტყა ერთ ატომს. Ატომი ძალიან პატარაა, ვერ გაარტყა ერთ ატომს ვერასდროს. Ამიტომ რეალურადაც მოხდა ის არის, რომ შეუნდა თქვა ეგეთი რაღაცა, რომ თუ ვერ გაარტყა ერთ ატომს, რა უნდა თქვა გრამაში. Да? Атомს ვერ გააფართოვებ საწუხაროდ, მაგრამ შეგიძლია თქვა ეგეთი რაღაცა, რომ მოდი მე მოწესრიგებულ სტრუქტურას გავაკეთებ. Მოდი მე ავიღებ ძალიან თხელ რაღაც ფურცელს, რომელშიც ატომები კი მექნება, მაგრამ რაღაცნაირად განაწილებული, აი ეს რაღაცნაირად შიგნით, აი ეს განაწილებული ატომები. Შემდეგში რეზერფორდმა აიღო თხელი ოქროს ფოლგა, იცით რა არის? გაბრტყელებული მიკრომეტრამდე ოქროს ფოლგა, რომელიც სისქე, აი აქ რაც უნდა დამეხატა, უნდა დამეხატა სადღაც 1 მიკრომეტრი. მიახლოებით, ეხლა ვიცით, რომ შიგნით ლაგდება 1000 მწკრივი ატომების, აი ამ მიკრომეტრში. ეხლა 3 დავხატე, მაგრამ შემდეგში 3 არ არის, 1000 არის. Და ამას დაუშინა რეზერფორდმა თავისი წყარო ალფა ნაწილაკების. ეხლა შეკითხვა არის, რა შეეძლო რეზერფორდს ევარაუდა აქედან, რა შეეძლო დაედგინა. პირველი რაც უნდა გააკეთო, აი შენ რო აკეთებდი ამ ექსპერიმენტს, მოდი გავყვეთ ლოგიკურ ეტაპებად. შეიძლება რეზერფორდი არ ხართ, ლაბორატორია არ აქვს, მაგრამ მიახლოებით შეგიძლია თქვა რა უნდა დაგეგმო. აი რა უნდა დაგეგმო პირველი. ხო, აი რა უნდა გააკეთო. როგორ შეიძლება დაინახო ალფა ნაწილაკი, სად წავიდა და სად გავიდა და ასე შემდეგ. რა უნდა ქონდეს? ურანის ეს წყარო. ალფა ნაწილაკი რო ქონდეს. სულ დასაწყისი რითი დავიწყოთ? როგორ რითი ხედავენ? არა, ტყვით აჩერებენ. რითი ხედავენ ნაწილაკებს? არა. არა. რას ვუშენდი ამ რაღაცას? რას გადააშუქებ, როცა მოხდება? ეკრანი უნდა გამოიყენო, რომელიც ზომბიარი არის ამ ნაწილაკებს. როგორ? ეკრანი ქონდა. ეკრანი რო არ ქონოდა, არ იქნებოდა ექსპერიმენტი. ეკრანი ქონდა, პირველ რიგში ყველაზე კარგი არის, რა გააკეთა, ვიცი, აიღო და თქვა, რომ საერთოდ მე მინდა მქონდეს ეს წყარო მაქვს, ეს ალფა ნაწილაკები მოდიან, მაგრამ მინდა სუფთა წყარო მქონდეს, ანუ ვიცოდე, რომ ეს არის ვიწრო კონა. როგორ უნდა დავავიწროვო ეს კონა? და მე თქვა, ჯერჯერობით იშლება. უნდა ავიღო აქ, გავაყენო ტვის ერთი კონტეინერი, აი ესეთი ვიწრო ღრეჩო გავაკეთო, აქედან გავა რაღაც ნაწილი. მერე გავაკეთო კიდე ერთი აი ესეთი აქ სადღაც და ვიცი, რომ აქედან უკვე მთლად ვიწრო კონა გადის. და ესე რაღაცა დაიკარგება, მაგრამ სამაგიეროდ ძალიან კარგი კონა მაქვს ფოკუსირებული, იმიტომ რომ ლინზით ვერ დავაფოკუსირებ მაგ ალფა ნაწილაკებს. და ესე შევწევ. ეხლა როგორ უნდა შევისწავლო, რომ მართლა კარგი კონა მაქვს? როგორ უნდა მივხვდე, რომ კარგი კონა მივიღე საბოლოოდ? რაღაცა უნდა დავახვედრო ეკრანზე.
Unde dava pentru a ecrani de nu aveau ecran zera mohta. Tu mi-ai vrea cărgi cona lamaze, ce nieri. Sinam duleșe. Uprometi ecran zera mașinu cu șezdos. Gada e toalat ramde ni alfa nați la care dai Anu rezervă de experimente. Să vă dați ora sormuz da ati ata si sti. Patra certe de gada toales. Da ati gine sro aiam de nindă ce heva mohta. Ecran tan alfa nați la care. Nu ești mukte bit dar arat sebit. Gau filtrarul n-am duat alfa nați la care bieda are sfarane. Echla, dava chodri ac polka. Rumeț, aris atas rikși, ceala gebuli atomebi, ocros atomebi. Ras, ras velodebi, raunde da vinaho. Aba? Mhm. Electronul vine atunci când e pantele. Ara, gapantua, situare, romeiți, gaudeba. Gapantua, mi-a hlăbi, ce-mi degrada să-ți dai emz, gau seba, anu. Mozi, srogava martivot. Ergă te-o țar movit, gino, te-o surat, îmi clienat. Țar movit, gino, mi-a dava la ghe biliardi zburtebi. Aici se at scrivat. Da, șori, da, vesfri, biliardis buce se va gore. Ramohteba. Caișleba. Mai este problema. Erti rigi tu ceva la ge? Ara, anu șoale de bit ceva la ge. Tu pide pe dava la ge, ramohteba. Ese tu dava la ge, românii mi-ți dai ge, heba, dar arăți. An veți ai ho, an imes gada de vizită, tu dar ceva. Mara ideea are sistrom, roda la go este burtebi, dar tu ai ți-ro burtebi tu ar da gela ge bine, este midio da este sorat, burtebi roda la ge, pe sorat sava. Dacă se era cei ți-vis, ho, sava rodut ca o tură cei ți-vis. Tu ar cei ți-o la traiectoria mașini rașem vizită, tu ca. An burtebi tu dava la ge, magram armit hai, rogur da alagez burtebi. Mara vergadis, anu, nu prost odat, i se gavi da, ce mi? An, zalen didi da șoreba, uteb șoris. Te obrau zar hteba. Egrek, i, mara, ara, șeleba, ubralot, șoaledia didi, da ceau ara, isero, arga cra arapes. Ubrod, atas sunt scris roda alageb, cesit, egeti albatoba, unde e gosna klebi, ho? Roda oare. Magram mai în țaris. Rezervor, sași, umbravle soba, aia am atome, bis, anu sad gaz, atome, sad alfa nați la gebis, gavida, isetit, ko se spolga arci oik. Anu, umbravle soba, schivebis, sai tot avida, ida bi. Nahevarit, itmis. Nu, ar mahtos ustirit, ho, mele. Nahavari tuat. Ragat cire procente, ca i șala guerdebze. Ca i șala guerdebze rastinșnaus. Esegi gakra atoms. Savara udot, ho? Maraih, o egeti, șemtho, romosa țara vinervara udot, da? Echla, burtebze rovila pareke. Ძალიან კარგი ანალოგია ბილიარდის სპორტებზე, ოღონდ ცუდია ამ ექსპერიმენტთან მიმართებაში. Რატომ? იმიტომ რომ ალფა ნაწილაკი წონით რო ნახოთ, იწონის 4-ს, ესე პირობითად რო გადათვალო. ოქრო იწონის 200-ზე მეტს. Ანუ ალფა ნაწილაკი შედგება 4 ნუკლონისგან, 2 პროტონისგან, 2 ნეიტრონისგან. Ოქრო შედგება ბევრი ელექტრონი, ბევრი პროტონისგან, ბევრი ნეიტრონისგან, ანუ სადღაც 50-ჯერ, 100-ჯერ უფრო მძიმე, 50-ჯერ უფრო მძიმე არის ვიდრე შენი ის, ანუ შენი ალფა ნაწილაკი. ესე იგი, პრინციპში შედარება თუ გინდა გააკეთო სწორი, აქ უნდა დავალაგო ბოულინგის ბურთები და ვესროლო ბილიარდის ბურთი. მაშინ რა მოხდება ხოლმე? Ho. Ho.
თავიდანაც ბილიარდის ბილიარდს ვესროდი. Ანუ ერთნაირი ბურთებს ვესროდი. Ეხლა პატარას უნდა ვესროლო, პატარა უნდა ვესროლო დიცს. Bowling-ის ბურთები დავდგი. ხო, და პატარა ბურთებს ვესვრი, ანუ დიდი bowling-ის ბურთები მაქვს. Კი, მაგრამ ეგრე არის კიდე ერთი შესაძლებლობა. Მოდიში. Მოვადია, ა? Არა, ნაკლები ძალით რატო? ნაკლებ ძალაზე არ ვიტყოდი, ანუ ნაკლები, ა, მაგას გულის ხმა, ნაკლები ძალით არ ვიტყოდი. ძალა იგივე იქნება, უბრალოდ ნაკლები ზეგავლენა ექნება შენ სისტემაზე, იმიტომ რომ თვითონ ბურთებია უფრო მძიმე. ჰმ? ესე იგი მე ველოდები ეგეთ რაღაცას, რომ თუ დავეჯახი ამ ბურთს რაღაცნაირად, აი, წარმოიდგინე, ბილიარდის ბურთს თუ დავეჯახე, მაშინ რაღაცნაირად პატარაზე შეიძლება შეიცვალოს ტრაექტორი, იმიტომ რომ ესეც წამოვიდა, ესეც წამოვიდა და უთხე იქნება მცირე. დაშლის. და თუ დავეჯახე bowling-ის ბურთს, ეს გაჩერებულია თითქმის, შეიძლება რა მოხდეს? აი bowling-ის, აი თქვა, აი აქ თუ დავეჯახე, ნუ ვერ დავეჯახე, ხო ჩათვალე მხებათ, მაშინ თითქმის არაფერი, მაგრამ ესეთი ძალიან პატარა ალბათობაა. აი აქ თუ დავეჯახე, უთხეები მექნება გაცილებით უფრო დიდი. და ცენტრალურად თუ დავეჯახე, საერთოდ რა მოხდება? უკან წამოვა. გაჩერდება თუ ბილიარდს ვეჯახები, ერთნაირი მასის ბურთებს. თუ უფრო მძიმეს დავეჯახე, აუცილებლად წამოვა უკან. Резерфордის ცდაში არის ეგეთი რამ საინტერესო, რომ Резерфордის ცდის დროს არ ელოდებოდნენ უკან წამოსვლას საერთოდ. Резерфордის ცდა არის მაგალითი, რომ მოეშორებინათ ერთი სტუდენტი ლეგენდის თანახმად. Резерфордის ცდაში იმისთვის, რომ მოეშორებინათ ერთი სტუდენტი, უთხეს, აი, სად დავდგეო ეკრანები და იცოდნენ, რომ ძალიან შახათაბალა სტუდენტია, ყველაფერს უნდა დაკეთებს და უთხეს, აი აქ უკან წადი, ეკრანი დადექი და ელოდე, დაელოდე და მერე დათვალე. ეს დაელოდა, დათვალე და მოვიდა თქვა ხუთი, არ თქვა ნაწილაკი უკან წამოვიდაო. შეიძლება თქვეს, ნუ ვიცოდით რომ ორასანია და მაგითო მოვიდა რაღაც იდეებით, მაგრამ მერე აღმოჩნდა რომ მართალია. ოღონდ ნახეთ პროპორციები რომ გადავთვალოთ კიდე ერთხელ. უმრავლესობა ნაწილაკების მოდის წინ. უმრავლესობა მოდის აი ეს საერთოდ თითქოს არაფერი არ მოხდა. დიდი ნაწილი გადაიხრება ძალიან მცირე კუთხეებით. და რაღაც პროცენტი რამოდენიმე ერთეული მარტო გადის აი ესე უკან. ეს რაზე მეტყველებს? ეს მეტყველებს იმაზე, როგორც ვილაპარაკეთ. უკან რო წავიდეს ნაწილაკი დაჯახების დროს, რა უნდა მოხდეს? ცენტრში. ცენტრში უნდა მოხდეს და რას უნდა მოხდეს ცენტრში? რაღაცას ძალიან ძიმეს. რაღაცა ძალიან უბეზეოთ რომ ძიმე უნდა იყოს, ვიდრე არქა ნაწილაკი. არქა ნაწილაკის ზომა არის 4, ესე იგი პროტონს ვერ მოხდება. პროტონს არ, რაღაცას უფრო ძიმეს დაეჯახა. არქა ნაწილაკი არის დამოხტული დადებითად. რაღაცამ რო განიზიდოს დადებითი, როგორ უნდა იყოს თვითონ დამოხტული? ამიტომ Резерфордის ცდა გეუბნება, რომ აქ უნდა იყოს ძალიან ძიმე დადებითი ბირთვი. ზომებზე რაღაცა შეგიძლია თქვა? ძალიან პატარა უნდა იყოს. რატომ უნდა იყოს პატარა? 200,000-დან 5 თუ აირეკლა, ესე იგი მარტო 5 ამ 200,000-დან მოხდა აი ზუსტად იქ. და რადგანაც ეს ქაოტურად ქონდა განაწილებული, ესე იგი, ნუ ძალიან პატარა იყო ეს სამიზნე. მიახლოებით იმას გავსრო, რა ვიცი, ახლა კარში რო ვისრო და ტყვიებს 200,000 ტყვია რო ვისროლო და მითხრა რომ ერთხელ გავარტყი რაღაცას. ძალიან ცუდი მსროლელიც რო ვიყო, 200,000 თუ ვისროლე, ესე იგი ის რაღაცა ძალიან პატარა იყო, რო ტყვიაზე პატარა იყო სავარაუდო, ანუ არ ვიცი, რაღაც ძალიან ძალიან მცირე იყო, რო აი ესეთი პროცენტული იმით გავარტყა. კარგით. ესე იგი რაღაცა პატარა მძიმე და დადებითად დამოხტული მაქვს. მცირე კუთხეები რას მეუბნება?
Cereți, anu cire modete se gama opt, rata ce s-a perit. Cire cu trei bit gada chiar rata mai undeva. A? Ogot raz gakra. Atoms gakra. Ho, ogot atoms gakra. Este rata este utsnauri ideea. Ho, atoms gakra. Este că mă vara udo pro atomi aris. Este structura. Cereți, perma tu gai arașu așe. Este că verga art ca verapels. Arșeftă să ai atomi. Ata se ridică și ceala gebuli, atomi tu arșeftă. Arce tăla se ghi, zan, sac modi din manzile bia, ma tome șores. Gak ra atom, nici n-am sro, gai iara și gni tragat să ai rat, ta i se ro, e s-ar fana să-l ghi gada hara tan. On zan ne s-ar gada hara. Amitom, ivara uda, e ghi tragat să ai rezen formaro. Tu, da de biti unde ai osm zime, cenci, mașin, ragak ceba, uar opiti muhti, romeni țari garanțile buni, dacă ați sărat, u producții ce și atomi zgarșemo. Imi stăm rom, es igetive zomis ro opili, o mașin gada hrebit gekte voda zam sire raudenova. Gada hrebit gak, sramoden me aseul iar, mara te uli atasi. Patara gada hrebit, uhte bitra s-a mă pehotu i se. Ano, ai kide ut hrebit. Tu ai reclaucan, huti cali, ora si atasidan, es nișta să zam patara arisis, ca să-ți dame geahe, ho? Echla, ramdean didi arisis, rașit zgavi are, era să zgakra. Unda davi ho, rițhebi, ramdean în conda sula fanat lagi, ramdean ni, gadai haram, cirec uthit. Cirec uthit, gadai hara, ramdean mi ateuli atasi, sau ca să-ți dati procente, titmis. Es imas nișta să, sa cum didi aris areali. Imitor, patara rocopili cu areale, am denigă de ihreboda. Patara rocopili cu areale, un prun dacă l-a ihreboda. Raudă nu privat. Ara, atomul șoris manzili, atomul șoris ki. Mara, ima să vizahir, tu ești atomi zomas, mambo pehla. Tu ești atomi roi, o să raga zomis. Upro patara zomis, mașin? Etirebi, romlevi, ar gada ihreboda, să ai tot. Dar tu gadai haram cirec, uite, te se ghi, da, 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 და შენ გაქვს სავარაუდოდ ელექტრონები, რომლებიც აი ესე გარშემო არიან ამ ბირთვის. Ну, შეგეძლო გეთქვა, რომ იცი რა გარშემო არ არის და დანაცვლებულია და რაღაცა ეგეთი, მაგრამ ну, როგორც მზის სისტემის ანალოგიურად ცენტრში გაქვს მზე გარშემო გაქვს რაღაცა, ასევე აქაც ივარაუდეს, რომ ეს რაღაცა რაც არის გარშემო, არ არის მძიმე. მძიმე რო იყოს, დაეჯახებოდა რაღაცა ძლიერად და უფრო ძლიერი გადახრა იქნებოდა. Თუ გადახრა ეგეთი Atara, este că subuki țaris, capantuli țaris, ipseși. Dar odat valot, ramdengerul pro patarari, birtui, vidre atomi. Și ghide, dat valot, ricui. Ha merați ghid, hai, tichina gamdin, are obrau, cerba, ivara, odoro, patara, mara. Susta tu datului, acum a cero, zoma atomi sunt daigos. Ati minus ati metri. Sacmod patara, ho? Microze, aici microni, micrometri, milimetri mi-a tăiat să diru aigo, ugele zero la paragoli, ho, aici ati ata să trogă o, aici aris ati minus ati. Aia am xelă unde aigo satomi. Mara șignit birtvi. Unde aigos Sfada sfada atomul bistri, sfada sfada are. Mara, atida nasi atas geru propatara unda igos. Ez birtui videt vitones atomi. Anu, roți armoiz gino atomi, e clar, era vici, akedan tem cam de roți armoiz gino atomi, agiti didi, alba ta ak funda damedo, agiti merhis hela, ai sikne buda birtui, Da, și când văd atomii, am tăiat radiusul, romul să ce mă atraude. Mi-e de gard, e hoa, e fanat la ghe. Tu bici, e. Ți-am patat rabirtui.
მასშტაბში რო წარმოიდგინოთ, საოცრად პატარა არის პირთვი. Კარგით, აი ეს არის ის შედეგი, რომელზეც მინდა და მესაუბრა, ეს არის პრინციპში რეზერფორდის სტის, სტი ახსნა, მაქსიმალურად გამარტივებული, ჩემი აზრით, ახლა ვეცადერ ახსნა ლოგიკა. Ოღონდ ეს არ არის ამომწურავად ინფორმაცია, რომლის გადაცემაც მინდა. Ამის შემდეგ იმედი მაქვს, რომ მიდიხართ სახლში და ისმეთ ლექციას და უკეთესად იგებთ რაღაცებს, რაც იქ არის აღწერილი. Იმიტომ რომ შემდეგ კვირას რა იქნება? აუცილებლად იქნება წერა. Ხო, ერთ-ერთი მეცადეთ ამ ზუსტად თარიღებს გადავამოწმო. ეს რაღაცა მინდა ნახო და აკადემიურ წერა ბიჭო რა. აკადემიურ წერას წერთ ხოლმე? Reflexi chiar, stop, stop. Mecanism, ara. Academiuri ara. Sans veriani anecdote are fizică studențe. Isa, cuvis dugeres temperatura ra are? 90 grade. Ras meubnebi. Podișit martkutxe sheameria. Mara ხვდები ადვილი ასარები რა, იმიტომ რომ იქაც გრადუსი, აქაც გრადუსი და კარგით, არა, შემდეგში ჩაგიტარებ წერას, ერთ-ერთი არის შანსი, რომ იმის შემდეგ 13-ში არ ვიქნები აქ. Მაგრამ წერას გამოგიგზავნეთ აუცილებლად და ლექციების რაღაც ნაწილი არის ჩაწერილი და იმედია, რომ ამას გამოკლავდებით. Მოგეთ, იმედი მაქვს ისეთი, რომ რეზეფოდეს და მეტნაკლებად გავიგეთ. Ახლა სანამ ლექცია დამთავრდება, 3-5 დამჩა, კიდევ უსინდისოთ, მაგრამ მაინც, ახლა ამას დავწვი. Da, mă interesează ce găti ram. O să zic niște oameni nați de bigaliară, trebuie să porțiștis. Trebuie să porțiștis. Ram ce trebuie să porțiștis tis? Ce mi trebuie? Ecrani. Uranis mari de bie, ho. Uranis, urani de sus ce trebuie? Sus ce trebuie urani? Trebuie să porțiștis. Vă? Alfa ნაწილაკები რო შევქნა, ხო, alfa ნაწილაკების წყარო რო გავაკეთო. Რისთვის ჭირდება ტყვია? Როგორი სამიზნე გამოიყენა რეზერფორდმა? Აი ეს ფოლგა არის სამიზნე. Როგორი სამიზნე გახსოვთ მისი პარამეტრები? თქვენი აზრით ოქრო რატომ გამოიყენა? Plastiuria, metalia, adiulat იჭედება, adiulat ქეთდება მაგისგან ფოლგა, პლუს არის ინერტული და ქიმიურად არის ჟანგება. Იმიტომ რომ გააკეთებდით ხელ, ვთქვა, ვერცხლის თქვენი ფოლგა რო გააკეთო, ის ვერცხლი ოქსიდის ფენას დაიდებს და მთლათეს სუფთასურად ვერ მიიღებს. ოქროს ფირფიტა კიდე შენურად მოქმედებს. Ეს პირველი რატომ გამოიყენა, რა ვიცი, მაგრამ ეს ტრადიციულად იყენებენ ხოლმე ოქროს, რომ ნამდვილად იცი რომ არის ჟანგება, ნამდვილად იცი რომ გააკეთეს ფოლგა. Არაფერი არ მოუვას პირენზის ჟანგებას, ანუ ყველა ლითონი, ანუ ეს პლატინა შეიძლება გამოიყენებინა მეორე ვარიანტია, მაგრამ სპილენზი არის მსუბუქი. Მე მგონია რომ მაგიტომ არ გამოიყენებდა. Სპილენზის massa არის 4-ჯერ უფრო პატარა ვიდრე ოქროს, სპილენზის ატომის. ამიტომ სამარაუდო დიდი და მძიმე უნდა და რაღაცა. Ან შეიძლება დიდი და მძიმე გამოიყენა. Ან როგორ ის არის, შეიძლება ეგეთი ისიყო, რომ ლაბორატორია აქვს და რისი ფოლგა გავაკეთოთ და იცი რა, დაფინანსება გვაქვს და მოდი ოქროს ფოლგა. Და ვიღაცამ თქვა სპილენძის და თქვა რა სპილენძის, აი გრანტი რო არ გვექნება, მე რა გავაკეთებ სპილენძის ფოლგებს. Plus ფოლგებს არ აკეთებენ სპილენძის და სხვა შორის ესეც საინტერესოა, იმიტომ რომ სპილენძი არ არის მე მგონი საკმარისად პლასტიური. Ყდება მაინც უფრო მარტივად, ვიდრე ალუმინის ფოლგა გამიგია. სპილენძის ფოლგა, თუმცა სპილენძის ფოლგაც გამიგია, კი, მაგრამ ყდება საკმაოდ ისე. იცი სად გამიგია სპილენძის ფოლგა? ახლა იყიდება ისინი. მავთულებს რო უკეთებენ ხოლმე ეს გვერდებიდან იზოლაციას არა, მაგრამ დამიწების ეკრანის ისა შილდინგს რაც ზედახიან. თქვენი აი, როდესაც ძველ კომპიუტერიდან ძველ ტელეფონებს რო მიგაქვს დინამიკთან, რაღაცა ესე ხრიკინი რო ისმის ხოლმე ზოგიჯერ, როცა რეკავს ეს ტელეფონი. ან მაგალითად USB თუ გაქვს შეერთებული, ზოგჯერ რაღაც ხმარო დაკრავს.
წინ და შეერთებულ ჯექს. ეს იმიტომ რომ უბრალოდ ორი მართული მოდის, აქედან ოთხი მართული მოდის და ეს სიგნალს როცა ასხიებს, ანუ გადასცემს, აქ ცოტა ამ სიგნალს იღებს ამით როგორც ანტენაზე. Da, mi-am spus, ar mi-i voie, se polgizgan, da, se moartra, se este stisre. Nu, pa da, se cargvarianci, zviriani, șildingi, ari, se este maftule biari, se este dahla tuliari, rog, se este godorșira. Mara, am șem tovo și s-a rezolvat. Tehli spirenzi s polga, ca galze, ca ketebuli, se gleda, se moartra, da, ca ketebuli, ho, amitom. Mem goniero, okroai, ca sim zimis gamu, da, mi-i zgamu, mai ins tradițiulat, tehnologiile, ufro adviliari. Tehli ocros, gaptreleba da, gastoreba, vidre spilenzis. Am optimist, nu da se degem și dobe vid, imediat rezepodist, da se degem și dobe vid, a ucidebat la lecția, imitoro. Atom bizgan? Ar, națiile bizgan, porție bizgan, ședgeba da, magazet visau, pe tot ce a fost. Sinatul ședgeba, quante bizgan, sinatul ședgeba, patra structură, biar, rogot, atom. Mara atome biarare, anu energie is pakete biuitaris. Imedi mahrot moismet, meșfi de lecția, șem de gilecție, stiu zic, ar culeb sa igrept, dau sa testi. Imitaro, ragat, sa fac copili, arabart, cu nu am măsuri, am văzut contextul, să vedem să agnis contextul. Să vedem să interesează. Magram, tu vezi să agnis contextul, jobia să vedem să interesează, să vedem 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 Colocul meu scula, imi dangariște, mai se proteste, de normire bulat. Cum a copilul meu hartă, este tot indavare, vei vedea, este sa colocul meu scula, vei vedea. Ce ar fi vizat? Ce ar fi vizat? Ce ar fi vizat? Ok. Odei mediar, gamul ăsta, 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 ăsta,